დონის მუნიციპალიტეტის სოფელ და წმენდაურში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მიწისძვრის შედეგად დაზარალებულ მოსახლეობას შეხვდნენ მოქალაქეებთან შეხვედრამდე. დონის მუნიციპალიტეტის მერიაში გაიმართა სამუშაო თათბირი. იმჟელეს მიწისძვრის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის საჭიროებებზე და პრობლემების მოგვარების მიზნით გასატარებელ ღონისძიებებზე. ადმინისტრაციულ ერთეულებში დილიდან მიმდინარეობს დონის მერიის წარმომადგენლებისა და შესაბამისი სამსახურების მიერ თემებში ზარალის დათვლის სამუშაოები. საბედნიეროდ საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში არ არის შეტყობინება შესული სახლების ნგრევის და ასევე მოქალაქეების დაშავების ფაქტთან დაკავშირებით. დაახლოებით 20-მდე შეტყობინება არის შემოსული საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში დაუნის მერიაში. ხდება დაუყოვნებლივ ადგილზე მისვლა და გასნობას ვითარების. შესაბამისი კომისიის შესავლის შემდეგ მოხდება ზარალის დათვლა და კანონით განსაზღვრული შესაბამისი ქმედებების განხორციელება. იყო დიდი ბიძგები და დააზიანა სახლი. ბოლომდე დიდი ხანიც იყო ბიძგები და კაი დიდი მიწისძვრაც იყო.